მოგესალმებით მეგობრებო. ერთი დიდი სიახლეა მედიცინაში. იცით ალბათ, რომ კერდის კიბო ნომერ პირველია ქალებს შორის კიბოთი სიკვდილიანობის მხრივ, ანუ ძალიან დიდი პრობლემაა მოკლედ. Და ასეთი რეკომენდაცია იყო, რომ 50 წელს ვინც გადაცილდება, ყველამ უნდა გაიკეთოს მამოგრამა. მამოგრამა არის რენტგენი, მარტივად რომ ვთქვათ, მკერდის, სადაც მკერდის ქსოვილი ჩანს და თუ იქ არის სიმსივნე, ჩანს ეს სიმსივნე პატარაც კი მანამდე, სანამ რამე სიმპტომები ექნება. რატო მნიშვნელოვანია ეს? იმიტომ რომ როცა სიმპტომები აქვს სიმსივნეს, როგორც წესი უკვე გვიანია ხოლმე, ვეღარ შველიან ან რთულად შველიან, თუ შველიან შესაბამისად არ უნდა დაველოდოთ ამას, სანამ პატარა, ძალიან მაღალი შანსია, რომ ბოლომდე მოხდეს ამ სიმსივნის მკურნალობა. ეხლა სიახლე რაში მდგომარეობს? სიახლე არის, რომ ამ თანამედროვე გაიდლაინებით ეს ასაკი შემცირდა 40 წლამდე, ან 40 წლიდან ქალმა უნდა გაიკეთოს მამოგრამა. 40 წლიდან თუ ქალი გაიკეთებს მამოგრამას, 15% შეუმცირდება რისკი, რომ ამ სიმსივნით დაიღუპება. ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ სიმსივნე ისეთი პრობლემაა, რომლის მკურნალობა ძალიან ძნელია თუ დაემართა ადამიანს. თუ დაემართა და გვიან მოხდა დიაგნოსტირება, მით უმეტეს ძნელია, და რაც უფრო ადრე მოხდება დიაგნოსტირება, მით უფრო ადვილია მკურნალობა. ასე რომ მკაცრი რეკომენდაცია, რომ ქალებმა, ვინც 40 წელს ზევით არის, ან 40 წლის, გაიკეთონ მამოგრამა, რათა დროულად მოხდეს შემჩნევა, თუ რამე არის მკერდში წარმონაქმნი, რომ მოხდეს დროულად მკურნალობა. და აგრეთვე არის, რომ აქამდე იყო ხოლმე, რომ თვით გაისინჯოს ქალმა და შემდეგ, ან თვით გაისინჯოს რეკომენდაცია მოიხსნა მოკლედ, ეგ ნიშნავს, რომ ბევრი რატომ მოიხსნა? იმიტომ მოიხსნა, რომ ბევრი ცრუ დადებითი შედეგები იყო, ანუ ქალები ტყუილად ნერვიულობდნენ, გულს იხედავდნენ, მერე ბევრ კვლევებს იტარებდნენ და როგორც წესი არ იყო ეფექტური. და მამოგრამა თუ მაგალითად არ ასაჭირო ვთქვა თვითგასინჯვა, არამედ მამოგრამას თუ გაიკეთებს ქალი, ეს საკმარისია იმისთვის, რომ დროულად მოხდეს შემჩნევა, თუ არის სიმსივნე. ეს იყო რისი, თქმაც მინდოდა. მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ. მოგწონთ ჩემი ვიდეოები, დალაიქეთ, გამოწერეთ და გააშიარეთ, ეს ძალიან დამეხმარება. მადლობა ყურადღებისთვის.